ბათუმში კომპანია ოდისეა ადგილობრივ მთავრობას სასამართლოში უჩივის. მიზეზი შეწყვეტილი ხელშეკრულებაა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო დათმობაზე წასვლას არაპირებს. ოდისეა კი სამინისტროს მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტის ფაქტს სასამართლოში ასაჩივრებს და ბოლომდე ბრძოლას აპირებს. კომპანია ოდისეა ახალშენის მიმდებარე ტერიტორიაზე სამონადირეო ტურიზმის განვითარებას გეგმავდა. სამუშაოების დასაწყებად მისულ კომპანიას და ინვესტორს მიწა უკვე ჩამორთმეული დახვდათ. თეონა შალიკაშვილი დეტალებით ბათუმიდან. Კიდევ ერთი კომპანია, რომელიც შეჩერებულ პროექტებზე ბათუმის სასამართლოს მიმართავს, კომპანია ოდისეა ახალშენის ყოფილი მეურნეობის ტერიტორიაზე ტურისტული ცენტრის და კოტეჯების მშენებლობას გეგმავდა. Როგორც კომპანიის წარმომადგენელი რწმუნება, მასში 1 მილიონი დოლარის ინვესტირების ჩადებას აპირებდა. შედგა ყველანაირი საჭირო დოკუმენტი დაიწყო მშენებლობას, მაგრამ 2015 წელს კომპანიას მოულოდნელად ხელშეკრულება გაუუქმეს. ოდისეას პრობლემა თავდაპირველად მაგისტრალის მშენებლობამ შეუქმნა. მოგვიანებით გეოლოგების დასკვნამ რითაც დადასტურდა, რომ შესყიდული მიწის ნაწილი სარისკო პირობებს შეიცავდა. მესაკუთრემ კი ამასობაში ინვესტორი მოძებნა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამჯერად მთავრობა საიჯარო ხელშეკრულება საბოლოოდ გაუქმა. ჩვენ რა თქმა უნდა დაველოდები სასამართლოს გადაწყვეტილების დასაბუთებულ ნაწილს, ნახავთ რა დასაბუთება უძღოდა ამ გადაწყვეტილებას და შესაბამისად გავასაჩივრებთ შემდგომ ინსტანციაში. Როგორც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, კომპანიასთან ხელშეკრულების შეწყვეტის მიზეზი წლების განმავლობაში აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობა გახდა. სამინისტრომ იგივე მიზეზით კომპანიას ხელშეკრულება ჯერ კიდევ 2012 წელს შეუწყვიტა, თუმცა ოდისეამ გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩივრა და ურთიერთ შეთანხმების შედეგად ვალდებულება კვლავ აიღო. Როგორც სამინისტროში აცხადებენ, დაკისრებული ვალდებულება ისევ არ შეასრულა, რის გამოც 2015 წელს ხელშეკრულება კიდევ შეუწყდა. Ამჯერად საბოლოოდ და პირგას სამტეხლო 850 ლარი დაეკისრა. მოდარგელაძის მიერ ანანაირი მტკიცებულებები ნაკისრი ვალდებულების შესაბამისთან დაკავშირებით არ წარმოდგენილა. ამიტომ სამინისტრომ დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება სასამართლო გადაწყვეტილებისა და სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად. ადმინისტრაციულ წარმოებაში მოდარგელაძეს ჰქონდა უფლება წარმოედგინა საკუთარი მოსაზრებები განსახილველ საკითხთან დაკავშირებით. წარმოება დასრულდა, სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება და გაუქმდა მოდარგელაძესა და სამინისტროს შორის გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულება. მიუხედავად არსებული დავისა, კომპანია ოდისეას წარმომადგენლები აჭარის მთავრობისთვის დამორჩილებას არ აპირებენ. ისინი გადაწყვეტილების გასაჩივრებას ზემდგომ ინსტანციებში გეგმავენ.